1841 წლის იანვარში აფხაზეთში ქართველებმა რუსეთის ფაშისტური იმპერიის წინააღმდეგ აჯანყება მოაწყვეს. სამწუხაროდ ეს აჯანყება დამარცხდა. ამ აჯანყების დამარცხებას მოყვა რუსული ფაშისტური იმპერიის მიერ ადგილობრივი ქართული, კერძოდ სვანური მოსახლეობის მიმართ განხორციელებული გენოციდი. რუსულმა ფაშისტურმა არმიამ თითქმის სრულად ამოწყვიტა ყველა მოსახლე. მათ არ დაინდეს არავინ. გენოციდს გადაურჩა რამდენიმე ადამიანი. რუსეთი მტერი იყო, არის და იქნება, სანამ იარსებებს. 1841 წლის იანვარში აფხაზეთში ქართველებმა რუსეთის ფაშისტური იმპერიის წინააღმდეგ აჯანყება მოაწყვეს. სამწუხაროდ ეს აჯანყება დამარცხდა. ამ აჯანყების დამარცხებას მოყვა რუსული ფაშისტური იმპერიის მიერ ადგილობრივი ქართული, კერძოდ სვანური მოსახლეობის მიმართ განხორციელებული გენოციდი. რუსულმა ფაშისტურმა არმიამ თითქმის სრულად ამოწყვიტა ყველა მოსახლე. მათ არ დაინდეს არავინ. გენოციდს გადაურჩა რამდენიმე ადამიანი. რუსეთი მტერი იყო, არის და იქნება, სანამ იარსებებს.